დაიტესი შეახوار ა გამოყავი წვერიში მეგონა ცოცხლებს თუ გნახავთ. ერთი ძ გამოგჩა. წელს ბათუმში მკვდარი სეზონი ადრე დაიწყო არა? მადლობა. წამოგავხდით აქედან. ოი. ადე ადე. შენ кай გომად გექნება მოსაყოლი. აუ. გრომოვი ალბათ უკვე თურქეთში იქნება რა. უფროსი შავ დღეს დაგვაყრეს. კიდევ ერთხელ გეუბნებით რა. სულაგია რაც ვიცი. ჩემი შეფი ხოზა. ვიცი რაცა ტრახი უნდა ეწიოს გრომოვის წინააღმდეგ. შეფს იარაღის საწყობი აქვს და მეც მაქანა უნდა ვიყო ზეგ, რაც ხას გეგმავს უფროსი. აწი რაღაც ვიქნები ამ ფეხით. ესე იგი გრომოვი რაღაცაშია მაგრა გასვრილი. ძმა, მე რას ვიცოდი? აგითხარი და რავქნა აწი. მაგრომოვს იმდონი წამალი აქვს გადაზიდული ბათუმზე, ტანკერს გაავსებდა. უნდა გავიგოთ რა ხდება. ისთინა, ტყუილა არ იმალება. რაღაცა იცის. მაგაზე უნდა გავიდეთ. ხო ვიცით, დედამისი ცხოვრობს სადღაც ჩხეიძის ქუჩაზე. ამით დავიწყოთ. არ გინდა აკაურებს მე დაველაპარაკო. ხომ იცი მეც ბათუმელი ვარ. ა ბატონო, ბურთი და ა მოედანი. გამარჯობა. შე რა ქვია? არა, რა არა. დედა მითხრა, უცხოებს ნოელაპარაკებიო. კარგი დედა ყოლია. მოდი ასე ვქნათ. მე მაია მქვია. ახლა უკვე ვიცნობთ ერთმანეთს, უცხო აღარ ვარ. და შე რა ქვია? ლიკა. ა, ლიკა. აქ უბანში ვინმე თინას თუ იცნობ? კი, როგორ არა? საცხოვრობს. აგერ სარეცხფენს. Tina bebo, tkveten arian. Ai amde idas to itsnob. Ara? Namdilo dargetsnoba? Deda mitkhra amaze aravise laparako. Ah, ese ige itsi vints aris.
მომისმინე ლიკა. ეს ქალი არის საფრთხეში. თუ იცი ვინ არის, უნდა დამეხმარო. ლიკა, გონი რაღაცას მიმალო. თინაზე არაფერი კიდე მითხრა? კაი რა დეიდა, შემეშვი. რასაკეთებ? დეიდა, კლასებან არა არის, არიცი? რას გასწავლიან მაგ პოლიციაში? შე რა იცი რომ პოლიციელი ვარ? კალორინტო იცი, ხომ იცი? ახლამდის. კიდევ ერთხელ გეკითხები. ეს ქალი საცხოვრობს? დედა ამბობს, თავაზიანი ადამიანი ერთი დაიგივეს ორჯერ არ კითხულობსო. კიდევ ერთხელ გეკითხები. ეს ქალი საცხოვრობს? დედა ამბობს, თავაზიანი ადამიანი ერთი დაიგივეს ორჯერ არ კითხულობსო. ახლამდის. მოგესალმებით, ქალბატონო. პოლიციიდან ვარ. თქვენ აქ ცხოვრობთ? მოიდე და არაფერც იქნა. დიდი ხანია გელოდები და. გელოდებით? აბა რა. ორი დღეა რაც საჩივარი შევიტანე შენ შემოგევლე. ეს მარშუტკა სულ ეზოსთან გვიჩერებს. ვეღარ გავდივარ და ვეღარ შემოვდივარ გადაცალე და. როდემდინ უნდა იყოს ასე? მერე და კიდე. ერთი წამი ქალბატონო, მე აქ სხვა საქმეზე ვარ მოსული. ჰა? რაფერთუ სხვა საქმეზე? აი ამ ადამიანს ვეძებთ, საცხოვრობს. მაი. რა ვიცი, მე საცხოვრობს. დადიან ახანა ვიცხები, ყველას რეიდი იმახსოვრებს. ქალბატონო, სანამ მანქანის საკითხი გაერკვეოდეს. იქნებ გაიხსენოთ. ნამდვილად არ გინახავთ ეს პიროვნება. აფერსაც არ დიტყვი. სანამ ჩემს საჩივარს არ მიეხედება, თანამშრომლობაზე კატეგორიულ ვარს ვაცხადებ. თუ გნება დამაპატიმრეთ. გამიჭიბა საქმე. ხოლი? რომელია? აჰ, ეგერ. იგი შავმაიკიანი რომა. მაგას გოუხმაი გადრიგინებული და გასებული თავია? მანქანის გაყვანა რატომ გაგიხდათ პრობლემა? რეიზა. რეიზა დედა და იმიზა რომ ეგი მძღოლი, ეგი უსაქმური გარეწარი ეგი. მოდი საქანა თამაშობს კარტს. მანქანას კი ისეტოვებს დედა. ვერავინ რო ვერ შემევიდე საქანა. დედა კი არ მისმენს ჯინაზე. ჯინაზე მიგეთებს. ამოწყდა მაგათი გვარი. კარგად ვწანდებოდეთ. უმცროსი ლეიტენანტი ბერიანიძე, გამარჯობა. გაგიმარჯოს. ამ ქალბატონს თუ იცნობთ? მე იცა ქალბატონო, ვაგებ ისედაც. მოპატიეთ, რა ძალიან სასტრეფო საქმეა. აბა რა ვიცი, აჩვენე? ო, მაგარი გოგოა. არა, არ ვიცნობ. არ ვიცნობ. ე, ქალებს კითხე.
ბოდიში უნდა შეგაწყვეტინოთ. იცით, თქვენი მანქანა პრობლემებს უქმნის მაცხოვრებლებს. გაიყვანეთ რა თუ შეიძლება. აბა, როგორ გავიყვანო? ვერ ხედავ ბორბალია ჩახსნილი. აქ რა სამი ბორბლით მოხვედი? რა ხნა მითხარი აბა. ივანიჩმა დაგრადი წეიღო. სანამ არ მეიტაზ, ვერსად ვერ მივდივარ. და 21 მაქვს. ცხოვრებაში არ მინახავს კაც სახეზე ასე პატეოსნად ეწერო საფერისტივარო. ნახოთ ერთი მატყუებს თუ არა. დომკრატს კი არა ხელბორგილებს ინატრებს. რასაკეთებ? ახალი გზა. მაიც არა შანსია. იმ გოგომ გადამაგდო მაშინ. არცარია არა? მაპატიეთ, თქვენი დახმარება მჭირდება. დაკავებული ვარ და სხვა დროს მომწანდი რა. არა, არა, ბოდიში. მაგრამ თქვენი ბოდიში, მაგრამ თქვენი პასუხი ახლა მჭირდება, ახლა. პოლიციიდან ვარ. ა? პოლიციიდან? დიახ, დიახ. ა, გეთქვა თავიდანვე. მე ყოველთვის თანამშრომლობ პოლიციასთან, ასე თქვა. ჰეი! ჰეი! რომელი ხარ მან? ვანო! Перфоратори гачеребине! Перфоратори! Уф! Аба, ахлавит гемсахуровт? Ай, хамкалс ведзет. Садгац махлоблат схоровс. Хома шекхотрият. О, сиамонებით гетყოთ, მაგრამ არ მაგონდება რა. Ара, ара, არ მინახავს. Სხვა რამის ყოველ დაგეხმაროთ. Ара, ара, გმადლობთ. ეს რამშენებლობაა? მოიცა როგორ თუ რამშენებლობა? არ ხსმენიათ? კი მაგრამ ტელევიზორს არ უყურებ. არა, იცით, ამ ბოლო დროს ძალიან დაკავებული ვიყავი. რას ამბობ? ეს ხომ საუკუნის მშენებლობაა. ბათუმი ახალ სახეს ღებულობს. სულ მალე დუბაის და ლონდონის გვერდი დაიკავებს ადგილს. სხვათა შორის ეს დიდწილად ჩემი დამსახურებაც იქნება. ჯერ კიდევ 10 წლის წინ ფიქრობდი მსგავსი პროექტის განხორციელებაზე. და აი ახლა, როდესაც მომავლის ხარზე ვაკაკუნებთ, რაღაც რაღაცა წვრილმანების გულისათვის გვიხდება შეყოვნება.